ორი წელი 20 ივნისიდან ვინ და სად არიან დამნაშავეები, როგორ გააგრძელა სახელმწიფო მცხოვრება, რა ვისწავლეთ და რა გავარკვიეთ, რა ხდება დაზარალებულებთან მიმართებაში, ამის შესახებ გადაცემის მეორე ნაწილში ვსაუბრობ და ჩემი სტუმრები არიან გიგა მაქარაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი და მოძრაობა სირცხვილის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ირაკლი ფავლენიშვილი, სამოქალაქო აქტივისტი, 20 ივნის დაზარალებული, ბაჩენა შენგელია, იურისტი და გიორგი კანდელაკი, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. მიესალმებით ჩემს სტუმრებს, ძალიან დიდი მადლობა მომძანებისთვის. სანამ სტუდიაში გადავალ საუბრით, გიგა მაქარაშვილი ჩაგვერთვება, სამოქალაქო აქტივისტი და სირცხვილის ერთ-ერთი დამფუძნებელი. გიგა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვის თვის. გიგა, ორი წელი გავიდა 20 ივნისის შემდეგ, ასე ვთქვათ. აი, ორი წლის შემდეგ, როგორც მოქალაქემ, როგორც აქტივისტმა, რომელმაც თავის დროზე ეს ყველაფერი გააპროტესტე, აი საბოლოო ჯამში რა მივიღეთ შედეგად? შენ როგორ ხედავ ამ პროცესს დამნაშავეებთან მიმართებაში, დაზარალებულებთან მიმართებაში და სახელმწიფოს პოლიტიკაში, რომელსაც საერთო ჯამში მოყვა ეს ყველაფერი და შეიძლება დაზარალებულებს ერთგვარი რაღაცაირად ნაწილობრივი კომპენსაცია იყოს, თუ კი ის შეცვლიდა რეალობას ამ წლების განმავლობაში? აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენ მივიღეთ, ღირდა თუ არა იმ შედეგად, რაც დღეს გვაქვს? მოგესალმებით, გაჩიკო, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, სტუმრებს, ჩემს მეგობრებს, რომელთან ერთადაც რეალურად მთელი ეს ორი წელი ისე გაფრინდა, რომ ძალიან ძნელია ეხლა აღვიდგინო როგორ რა ხდებოდა ამ ორი წლის განმავლობაში. უბრალოდ არ იყო რაღაც მომენტები, რაღაცა კონკრეტული ფაქტები, რაც მუდმივად გახსენებს, რომ დიდ უსამართლობასთან გიწესდო. აი ამ წამსაც ეხლა იმითო, ხელზე ისე ფიქსატორი მაქვს, ორი კვირის წინ ხელი მომტეხეს დაკავებისას. აი ამ ადამიანებს ეხლა თქვენთან სტუდიაში მოსხედან განსაკუთრებით ძიმეთ აქვთ ახმული და საკუთარ თავზე ძალიან ძიმე ტრამვები მიიღეს. თვითონ ირაკლი რამდენი თვეა მოხდა, არც ვიცი, ძალიან ბევრი. ბაჩანა იყო ადამიანი, რომელიც პირდაპირ არის მსხვერპლი სისტემის და მისი დედის საქმეც არის ძალიან ესეთი კისერზე გვაწევს სულ ყველასა ისე დარდათ და პასუხისმგებლობაც ბოლომდე ჩვენზეა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევცვალოთ ეს ყველაფერი მაშინ, როცა ხელისუფლება საერთოდ დამგვირგვინდა. აი ეს არის თავიდან ბოლომდე ქართულ მოწმობა, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დაზარალებულებს ჯერ კიდევ სტატუსი არ აქვთ, არათუ კომპენსაცია და არათუ რაღაც ბოდიში ან რაიმე მსგავსი არ მიუღიათ. არცერთი პოლიციელი რეალურად დაჟილი არ არის, მხოლოდ სამზე იყო რეალურად საქმე აღძრული და მათაც ყველაფერს აკეთებენ, რომ ძალიან გაუსუფთავონ წარსული და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ არა რაღაცა ისეთი შემთხვევით, ძალიან მიზანმიმართულად გაუგზავნონ მესიჯი, წერილი, გზავნილი მთელს ცივილურ სამყაროს, რომ ისინი არაპირებენ, უბრალოდ არაპირებენ, რომ ევროპისკენ, დასავლეთისკენ წაიყვანონ ეს ქვეყანა. მათი გზა მხოლოდ და მხოლოდ რუსეთისკენ მიდის. სხვას არაფერს დანიშნავს, იმიტომ რომ შეცდომა, მათ შორის ძალიან მძიმე შეცდომები დაუშვიათ უამრავ ქვეყანაში, მათ შორის ძალიან განვითარებულ ქვეყნებში, ძალიან ბევრი შეცდომა ხდება, მაგრამ მომენტალურად იმ წამიდან საზოგადოება და ხელისუფლება ხან ერთი ასწრებს, ხან მეორე და საბოლოო ჯამში ორივე ერთად იწყებს ამ შეცდომების გამოსწორებას, ისე რომ მსგავსი რამ აღარ გამოდის. ჩვენთან მივედით იქამდე, რომ საზოგადოება დადგა ფეხზე და დაიწყო ხმამაღლა ლაპარაკი, დაიწყო რეალურად გაპროტესტება ბევრი რამის, დავაყენეთ პროპორციული არჩევნების მოთხოვნა, მივიღეთ, გადაგვაგდეს მთელი ეს პერიოდი, ვითხოვდით იმას, რომ დაჟირიყვნენ დამნაშავეები, გამოსულიყვნენ პოლიტპატიმრები და აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ-ნაბიჯ-ნაბიჯ მოვედით იქამდე, რომ ახლა მთელ მსოფლიო ვიცის, რომ ჩვენს ქვეყანაში არანაირი სამართალი არ არსებობს, ყავს ხელისუფლება, რომელიც რეალურად იტაცებს არჩევნებს, ჩვენ ვართ ხალხი, რომელიც მუდმივად ვართ დაჩაგრულები და სამართალს მხოლოდ სტრასბურგში პოულობს და არ ვიცი სტრასბურგში პროცენტულად რამდენი ტოპ-ტოპსიაში ვართ დარწმუნებული, ვარ იმ ქვეყნების, საიდანაც ყველაზე მეტი სარჩელი შედის და იმ ქვეყნების განსაკუთრებით, სადაც ყველაზე მეტი გამომართლებელი განაჩენია უშუალო სტრასბურგში. ძალიან ძიმეა ყველაფერზე ლაპარაკი, როცა შენს ხელისუფლებას ეხება საქმე, რომელიც რეალურად მართავს ქვეყანას და ის თითქმის უკვე 9 წელი გარია მხოლოდ იმაში, რომ წინა 9 წელზე გელაპარაკება და ახლა ხედავთ, რომ ის წინა 9 წელი ბევრად უკეთესი იყო ქვეყნისთვის, მაშინ ქვეყანა წინ მიდიოდა და მქონდა ძალიან ძიმე დარგოები ადამიანის უფლებების, რომლებიც ახლა ის კითხო, მუდმივად არის ხოლმე ლაპარაკი, ეს ახასიათებდა ხოლმე წინა ხელისუფლებასაც, მიმდინარესაც, რომ აი ჩვენ ვიღეთ პასუხისმგებლობას, ჩვენ ვიღეთ პასუხისმგებლობას,
სად დაინახე 20 ივნისის შემდეგ პასუხისგებლობა? ჩემი აზრით სიტყვა პასუხისგებლობა გულისხმობს არა იმას, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა ჩემ ხრებზე ვიდებს ხვების ცოდვას, აი ამ პათოსით რომ გველაპარაკებიან ხოლმე მოხელეები, არამედ როდესაც პოლიტიკური პასუხისგებლობაა ის, რომ შენ მიდიხარ პოლიტიკი და იმიტომ რომ შენ ვერ შეასრულე ის ვალდებულება, რაც პოლიტიკაში უნდა ქონოდა, როდესაც თანამდებობას ტოვებ, იმიტომ რომ თანამდებობის ეს მინიმუმ თანამდებობას ტოვებ, შეიძლება უფრო მეტიც გამოიკვეთოს და როდესაც თქვათ იგივე ახლა თქვათ გახარიას ფაქტორი, როდესაც შეიცვალა მაშინ ის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, როდესაც მასთან ერთად ამტკიცებდნენ, რომ რაღაცა სახელმწიფოს დამხობა თუ რა ვიცი ის გადატრიალება ასე ვთქვათ აკვეთეს და დღეს მაგალითად შვენივრად უტევენ გახარიას, იმიტომ რომ ის ახლა მათ ოპოზიციაშია გადასული. აი ეს პასუხისგებლობა რა იყო შენი აზრი, შენი მოლოდინი, თუ კი პასუხისგებლობას აიღებდა ხელისუფლება და რა მივიღეთ დღეს? მოლოდინი ძალიან ძალიან განსხვავდება იმის გარდა, რაც მივიღეთ, იმიტომ რომ ზუსტად 20-ში როცა გავრილოვი ვნახეთ პარლამენტის თავმჯდომარის სკამში, გავედით არჩევნებზე, აქციაზე უკაცრავად და ვითხოვდით და გვეგონა რომ ძალიან ძალიან მალე ჩვენს მოთხოვნებს დააკმაყოფილებდნენ და ეს პირველი მოთხოვნა ბუნებრივია იყო პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომა, ხო, იმიტომ რომ მისი პასუხისგებლობა იყო. იმავე დღეს ჩვენ გვითხეს რომ არავითარი გადადგომა არ მოხდებოდა გობახიძის, რომელიც ბაქოში იმყოფებოდა და ზუსტად იმიტომ რომ მაშინ ეს შეცდომა დაუშვეს, იზოლებულები გახდნენ მერე რომ დაერბიათ და რაღაცა ესე სამაგალითოდ დავესაჯეთ მერე უკვე იმავე ღამით, რაც ალბათ სამუდამოდ შევა ძალიან დიდ შავლაკად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გამოფხიზლებათან თავიდან დაბადებათ სამოქალაქო საზოგადოების. არავითარი პასუხისგებლობა ქართულ ცნებას არ აუღია ერთადერთი ადამიანი, ვინც გაათავისუფლა მაშინ მხოლოდ და მხოლოდ პარლამენტის თავმჯდომარის სკამიდან და მერე უკვე დააწინაურა, როგორც აი ხო ხედავთ, ხო, უმაღლეს პირად ითვლება მმართველი პარტიის ჩყალებში მთავარი რაღაცა გაურკვეველი წარმოშობის ქმნილება, არ ვიცი რა არის საერთოდ ეს ადამიანიც აღარ ქვია ამ ადამიანს, აი სრულიად უტიფარი, აი გახარიაზე ლაპარაკისასაც რომ მის გამონათხოვებზე ბრაზდები, ესე იგი როგორი ცუდი ადამიანი უნდა იყო, როგორი წაშლილი უნდა იყო, რომ ყველაზე მეტად ვინც გინდა რომ დაისაჯოს, ვინც ყველაზე მეტად დამნაშავე გონია და იმაზე ცუდად მოლაპარაკე ადამიანი, რომ მაინც არ გიყვარს და მაინც იმაზე ხარ გაბრაზებული, ესე იგი ძალიან ცუდად არის საქმე. არანაირი პასუხისგებლობა არ აღიარეთ, ჩვენ ნახეთ მას მერე შეცვლილი პრემიერ-მინისტრები, რომლებიც საკუთარი ნებით მიდიოდნენ ვითონ და აგერ ხედავთ რომ ახლა ბოლოს გამოაგორეს გახარია, რომელიც ძალიან დარწმუნებულია რომ საევაკუაციო გეგმა ბიძინა ივანიშვილის, რომელსაც მოუწევს წელს არჩევნების დათმობა, იმიტომ რომ უბრალოდ აღარ გავაკალდებინებთ არჩევნებს და შემდეგ წელს მოუწევს ვადამდელი არჩევნების დანიშნვა. ვადამდელ არჩევნებზე კი მას ძალიან ძალიან მცირე შანსი ექნება გახარიას და ვასაძეების და ბნელი სხვა ძალების დახმარების გარეშე. თუმცა ჩვენ მგონია რომ ბევრი რამ ვისწავლეთ ძალიან მძიმე დარტყმების ფონზე და დარტყმების ფიზიკური რაღაცა დაზიანებების ხარჯზე მოგვიწია რაღაცა გაკვეთილების სწავლა და მგონია რომ მთელი ცხოვრება უნდა ვიყოთ მადლობელი იმ ადამიანების, ვინც ეს დარტყმები მიიღეს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ გაბრაზებულები, რეალურად ვართ გაბრაზებულები და ვართ ძალიან ძალიან გაღარიბებულები, ისე ვართ გაღარიბებულები რომ არა თუ ზეგ და მაზეგ, არამედ აი სხვა ან დღეს საღამოს შვილებს რა მიუტანოს საჭმელი ადამიანები იმაზე ფიქრობენ. ასე დროს ძალიან ძნელია ვინმე სამი მოთხოვა საერთოდ და ესე ძალიან მისამართლად გააკეთა ბიძინა ივანიშვილო რომ დღეს ვართ იმაზე ბევრად უფრო ღარიბები, დღეს ვართ იმაზე ბევრად უფრო მეტი ვალი ვიდრე ოდესმე ქონია დღეს ჩვენს ქვეყანაში, იმაზე ბევრად უფრო მეტად არის გახლეჩილი საზოგადოება, ვიდრე სამოქალაქო ომის დროს იყო. მაშინ როცა რუსთაველის გამზირზე ერთ ქუჩაზე აქცია კი არ მიმდინარეობდა, ერთმანეთს ესროდნენ ქართველები, მაშინაც კი არ ყოფილა პოლარიზებული ესე ქვეყანა, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ არ ყავდა ბიძინა ივანიშვილი, რომელიც მილიონობით დოლარს ასხავდა ამ პოლარიზაციაში. ზუსტად ეს აწყობს ახლა ბიძინა ივანიშვილს. აი ახლა მე ქუთაისში ვარ, ქუთაისში ვხსნით სირცხვილიას კიდევ ერთი ფილიალი იხსნება და ადამიანები არიან, რომელსაც უხარია ჩემი დანახვა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ბრაზდებიან და რაღაცა იგინებიან, იფუთხებიან, რომ ჩერდები, ასე და გასაქცევი არაფერი მაგრამ რომ ჩერდები და ვეკითხები რა დაგიშავე, ვერ პასუხობენ, არიციან. უბრალოდ მათ წლების განმავლობაში ესე თავრობა უკირკიტებს ამ ტევე იმედით და პოსტივით და აი ამ სამთავრობო მედიით უკირკიტებს, რომ ყველა ვინც რამეს აპროტესტებს, ყველა ვინც ითხოვს რამეს, ყველა არის მტერი, ყველა არის ნაციონალი, ნაცებს ეძახიან. გასაგებია გიგა?
მოკლედ იქამდე მიგვიყვანენ, იქამდე მიგვიყვანენ ესენი რომ ჩვენ როგორც ესე თამოყარეები რომელიც აი ეხლა არის ძალიან დაჩაჯანაკებული, ძალიან ძალიან სტრაფად დავდგებით ერთ გუშტად, უბრალოდ მე მინდა რომ რამენაირად მოვახერხოთ და ქართულმა ერმა ტრადიციად ვაქციოთ არჩევნების გზით ხელისუფლების სრულება. ეს არის მთავარი მიზეზი, იმიტომ რომ ასე ჩვენი გზა ევროპისკენ კიდევ უფრო დამოკლდება. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბაჭანასაც ბრძოლისთვის, ირაკლისაც ბრძოლისთვის, გიორგი კანდელაკია, ხო, თუ არ ცდები სტუმრად. გიორგის დიდი გამოცდილება ბელარუსის მაგალითზე ჯერ კიდევ 15-16 წლის წინ მოვლენებს ვიძახი და მან ყველაზე ალბათ კარგად იცის როგორც უდა წავიდა ბელარუსის საქმე და დღეს უკვე გამოცხადებული დიქტატურა იმ ქვეყანაში და ჩვენ გაცილებით მოკლეს გავგვილის იქამდე თუ ძალიან სტრაფად არ მოვიდეთ. დიდი მადლობა გიგა. ყველა მომავალ ხელისუფლებას არ უგუთხარით რომ არცერთ შეცდომას არ გაპატიებთ, არცერთ თავზე გადახტომას აღარ დაუშვებთ და აუცილებლად ვიდგებით მოწოდებას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა გიგა, გიგა მაქარაშვილი იყო ჩემი სტუმარი და ბრუნდების სტუდიაში ირაკლი ფავლენიშვილი და ბაჭანა შენგელი არიან ჩემი სტუმრები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მომძანებისთვის. დი ირაკლი თქვენ დავიწყოთ თქვენ თქო დაზრალებული სტატუსის მიღებას და მოდით აი ამის სახებ გვესაუბრეთ და საბოლოო ჯამში დაზრალებულების სტატუსი მგონი სულ ორმა ადამიანმა მიიღო. შვიდმა, ხო, შვიდმა ადამიანმა მიიღო თუმცა. და ეხლა რაღაცულები არის, ამაზეც ვისაუბრებ. ხო, აი, მოდით აი ამ დაზრალებული სტატუსთან მიმართებაში და თქვენ. ხო, დაზრალებული სტატუსთან მიმართებაში შემიძლია ეს თქვა, რომ ანუ ხა მე პირადად ვარ აქტივისტი, რომელიც 20 ივნისის შემდგომ ჩავარდი აქტიურად პოლიტიკურ საზოგადოებრივ პროცესებში და ჩემს ძალიან მნიშვნელოვანია 20 ივნისი, ერთი მხრივ როგორც პატრიოტული და სახელმწიფოური თვალსაზრისით, როგორც დღე, როდესაც ჩვენმა თავმა დაიწყო ბრძოლა საბოლოო რუსული გავლენისგან გასათავისუფლება და იმ სახელმწიფოს მიტაცების დასრულებისთვის, მაგრამ მეორე მხრივ ხეს დაზავ სტატუსზე ვსაუბრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, ხო, ადამიანის უფლებების, არ შეიძლება ადამიანი პატრიოტული მოტივით გადიოდეს აქციაზე, იყოს მშვიდობიანი დემონსტრანტი, ხვდებოდეს ტყუები, უსახიშდებოდეს, ეცვლებოდეს ცხოვრება. ხა მე მაგალითად მაქვს ჩემი გვერდათაც საინიციატივო ჯგუფი ჩამოყალიბებული 20 ივნისის დაზარალებულების. ხა აქ მე როსაუბრობ დაზავ სტატუსზე, ჩემი მოთხოვნა ეფუძნება უბრალოდ ადამიანის უფლების გონს, მეც მართლა მშვიდობიანი დემონსტრატი ვიყავ და 9 თვეა მომხდა და მეხდა იმის რომ ერთი თვის მანძილზე გაგზავნა და ის ფიზიკური ტკივილი რაც ახლა ამ დაზიანებებს, ეხლა ვითხოვ რა თქმა უნდა დაზავ სტატუსზე, რომ არ მინდა რომ მომავალშიც ჩემი მეგობრები თუნდაც გავიდნენ აქციაზე, იმისთვის გამო რომ ოკუპაცია საპროტესტებდნენ, კოლაბორაციონ საპროტესტებდნენ და მაშინ როცა მშვიდობიანი დაპროტესტებდნენ, მოხდეთ ტყუები, 9 თვეა მოხდეთ დამეჟნებით. ეხლა მე პირადად მაქვს ვიდეო მკიცებულებს, სადაც ჩანს რომ საერთოდ არ ფსარვაშავ 15-20 მეტრის მეშვეობით გავა, როცა ხდება ტყუები. ეს არის სატელევიზიო კადრები და არის ჩემი პირადი social media-ში გასული ლაივი. და სხვა ადამიანებს ისეთ ძიმე დაზიანებები აქვს მიღებული. ხა მე მართლა ხანდახან გონია ხოლმე რომ ეხლა მე რო ჩემ თავზე ლაპარაკობ, ეხლა ცოტა მეუხერხულება, იმიტომ რომ კობალეთოდიანმა თვალი დაკარგა, მეორე თვალი დაკარგა და დაზავ სტატუსი არ აქვს და ერთმა ადამიანმა საფული დაკარგა. აი 7 დაზავლიდან ესეთი არის ესეთი. საფული დაკარგა და სტატუსი აქვს დაზავლის და კობალეთოდიანს არ აქვს. ანუ აი ესეთ დონეს უსამართლობასთან მოგვაქვს საქმე. ჩვენ ძალიან ბევრი არის მოკლედ ვინც ითხოვს დაზავლის სტატუსს, ჩვენ სამწუხაროდ ვიცით ხოლმე ძირითადად საზოგადოების დიდმა ნაწილმა მაკო გომური და გიორგი სულაშვილი. სიდამდვილეში გიორგი ბულისკერია, დემეტრე ნაყოფია, სადაც 7 ადამიანი რომელმაც ხედველობა დაკარგა, კიდევ ერთი 2-3 ადამიანი რომელსაც ისეთ დაზიანებს აქვს მიღებული დღესაც თქვა, ეხლა არ მინდა ხოლმე ესეთ კონკრეტულ შეებდა, მაგრამ ჭამა უჭირს ან რაღაც გადაადგილება უჭირს. ეს არის მიუღებელი და ამიტომაც ვითხოვ დაზრალებულ სტატუსს. იმიტომ კი არა რომ მან და მას სახელმწიფო რეაბილიტაცია და ყურნალობა ხარ. ესეც რა თქმა უნდა უშუალოდ დეტალია და თუნდაც კობალეთუნდაც ხებს ჭირდებათ ყურნალობა და ძალიან ბევრი ოპერაცია ჭირდებათ კიდევ მომავალში და რა თქმა უნდა არ უნდა უწევდეთ ხა რაღაც სირბილი აქეთიქით იმისთვის რომ მიიღონ დაფინანსება. ეს ერთი ნაწილია და მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხა დაზრალებულ სტატუსი იმიტომ უნდა მიიღო და იმიტომ უნდა იყოს შენი უფლებები დაცული რომ მეორე მომავალში პრევენცია მოხდეს იმის რომ მსგავსი ტიპის ძალადობას ექნება ადგილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. და რა შეიძლება დაზრალებულ სტატუსს აქ მინდა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალზე გავამხო ყურადღება, რადგან ხშირად არ საუბრობ მე ხოლმე. აი ამ ბოლო დროს დაიწყეს დაზრალებულ სტატუსის მინიჭებაზე საუბარი და პროცედურების ჩატარება სხვადასხვა მძიმე დაზიანებს ხონდა პირებთან, მაგალითად ჩემს მიერ ზემოხსენებულ დემეტრე ნაყოფიასთან და ასევე იყო სხვათაშორის ერთ-ერთი ადამიანი ესეთ დავით ხურდოვანძე, რომელსაც ასევე ხედულა დაკარგა. რატო შვებიან ამას ჩემი აზრით? იმიტომ რომ სტაზმურში წარმოებაში მიიღეს ეს საქმეები, რომელიც აქვს მე მგონი საიას აქვს აღებული ეს საქმეები, მე მგონი საიას მაგრამ არის თუ სხვასაც აქვს აღებული. და ძალიან დიდი ალბათობა მე იურისტებთან კონსულტაციებს უგავდივარ და ჩვენი ჯგუფის უგავდივარ და სხვათა შორის ევროპარლამენტარებთანაც ყოველ კონტაქტი გამყარებული და მათთანაც ყოველ შეხვედრები, ზუმ მიტინგები სხვათა შორის ძალიან საინტერესო ინფორმაციებს ვიგებთ. ანუ ევროპაში უკვე ძალიან გაიზარდა ცნობიერება ჩვენ პრობლემებთან დაკავშირებით და ამ საკითხთან დაკავშირებით სტრასბურგის გადაწყვეტილება ხა არ მინდა რომ წინ გავუს რომ მოვლენებს, მაგრამ დიდი ალბათობით იქნება რა თქმა უნდა გამამტყუნებელი. ამიტომაც არის კობახიძემ დაიწყო ლაპარაკი რომ აი
ეხა შეცდომები რაც იყო ხახარი ეს ბრალი იყო და რასაჭირო იყო ესე და მე ნერვიულობდი. ხო ეს მარტივი მარტივია, როცა საერთო ჯამში მის გვერდით აღარ არის და კელი. ერთი ეს სხვა პოლიტიკური დატვირთვაც აქვს რა თქმა უნდა ამას რომ ხახარიას ეხა გაშავება უნდა რეალურად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩვენ ევროპარლამენტებით როცა გვაქვს საუბარი და იურისტებთან გვაქვს კონსულტაციები, დიდი ალბათობით გამტყუნდება ქართული სახელმწიფო, იმიტომ რომ მათ უდიდესი ხა საათების მანძილზე ადამიანებს ასახიშრებდნენ, ხა ვინც არიან და მე ვინც ჩამოთვალე, ყველას ვიდეო მკითხებულები აქვს. დანახე სადაც ჩანს რომ ეს ადამიანი არავის არ აქვს არუშობე. აი ქურდოვანიზე მაგალითად ოპერის შენობასთან იდგა, როცა თვალე ამოთხარეს, ხა ოპერის შენობასთან აი რასაკეთებ და სტუმრით იღებ და პარლამენტს. ანუ ესეთი დონის უსამართლო საქმე და ამიტომაც ვიბრძვით ჩვენი უფლებებისთვის და უშინდელი აქციას ამას ემსახურებოდა არა ოკუპაციას, არა ამნისტიას. მადლობა ირაკლი ბაჩანაი, ჩვენ რაღაცნაირად როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოს ვაშენებთ და რაღაცეთ ელემენტარული ადამიანური ადამიანის უფლებებზე ლაპარაკი, მათ შორის მათ უსაფრთხოების უფლებაზე. და ახლა აი ჩვენთან ძალიან ცუდია ხოლმე, როდესაც ყოველ შედარება იცია. მაგალითად, აი ეს დაზარალებული რამდენად ახლოს არის, რაოდენობრივად თუ ხარისხობრივად, თქვათ, წინა ხელისუფლების მიერ ასევე ძალიან ძიმე დევნილ ადამიანებთან და აი ეს პოდიში გაუთმენაც ინ ტრადიციად იქცა ხელისუფლებებისთვის, აი ეს რაღაცა ვითომკინის ხელი და რაც თავის დროზე წინა ხელისუფლებას ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩაგდო, მაშინაც როდესაც იყო ლაპარაკი 27 ნოემბერს თუ 26 მაისს და ადამიანებს ასწაული დევნა და ფიზიკური ანგარიშწორება იყო, მაგრამ თითქოს რადგან ის იყო დღევანდელი ხელისუფლება რაღაცნაირად თვლის, რომ რაკიღა ეს ისტორია ქონდა, ჩვენ შევედაროთ არა იმას, რა უნდა ქონდეს დღეს როგორც სახელმწიფოს, არამედ იმას, რითი იყო ჩვენი წინამორბედი, ვთქვათ, ამ ნაწილში ჩვენზე უარს. აი ეს მიდგომა, როგორ რამდენად სწორია, იმიტომ რომ დაждები ერთ ადამიანთან, მე დაიწყება, რომ აი რა გააკეთეს ნაცებმა, ნაცებთან დაждები, აი რა გააკეთეს დღევანდელმა ხელისუფლებამ, კოცებმა, ასე თქვა ეს ჟარგონებით, ასე თქვა. ახლა თქვენ პროფესიაც ისეთი გაქვთ, პირადად თქვენ ოჯახის თემასაც კი არ წამოუწევ ამ შემთხვევაში, თუ თქვენ გეკნებათ სურვილი თავად განიხილეთ ამ კონტექსტშიც, იმიტომ რომ ერთია, როდესაც აი გადაიტანეთ და ასეთი ადამიანები ზოგადად სხვადასხვა ხელისუფლების დროს ყავს და არ მთავრდება. აი მთელი უბედურება ის არის, რომ არ მთავრდება ეს პროცესი, სადაც ფიზიკური ანგარიშწორება თუ ოჯახის წევრის სიკვდილია თუ პოლიტიკური დევნაა და რაღაცნაირად მოუდივართ ასე, რომ მე ვამართლოთ ახლა ჩვენზე უარეს ხო არ თუ იმაზე უარეს ვინ არის. დიახს, თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ ეს პრაქტიკულად ტრადიციად ჩამოყალიბდა და ადამიანების პოლიტიკოსების სხვადასხვა ჯგუფი არ საუბრობს იმაზე, რომ რეალურად ჩვენ არ უნდა გქონდეს არც ერთ ნებისმიერი დაზარალებული უნდა იყოს ისე, რომ საბოლოოდ უნდა მიაღწიოს ხელისუფლებამ იმას, რომ არ გაჩნდეს კითხვები არც ერთ საქმეზე. და ჩვენ ვცხოვრობთ რეალობაში, როდესაც ყველა გახმაურებული საქმე, გახმაურებულს მე ხა ბჭალებში ვამბობ, იმიტომ რომ არის ისეთი საქმეები, ან პირადად ჩემი ოჯახის საქმეს, რომლის შესახება საზოგადოება ბევრად მეტი იცის, ვიდრე სხვა ანალოგიურ შესაძლებელია საქმეებზე, სადაც უბრალოდ ინფორმაციას არ ფლობენ, თორე შეიძლება უსიმძიმით უფრო მძიმე საქმეებიც იყოს. უბრალოდ იქ ვიღაცამ ისე ვერ მოახერხა, ალბათ, ნუ ყველა არა ვართ ერთნაირი ხომ, ვიღაცამ შეძლო ბრძოლა, ვიღაცამ ვერ შეძლო, ვიღაცას ეყო ამისთვის ძალები, ვიღაცას არა. მაგრამ პრობლემა არის ის, რასაც ახლა თქვენ საუბრობდით და რასაც ყველა მართად უნდა ვისაუბროთ, ეს არის ნებისმიერი ხელისუფლების დროს პრობლემა, სადაც დაზარალებული დგება და შემდეგ მთელი ხელისუფლება ცდილობს რომ რამენაირად ამ საქმესგან ჟარგონს ვიტყვი, ანუ გამოძრეს და არა ის რომ რეალურად სამართალი დააყენოს. არც ერთ დაზარალ გახმაურებულ საქმეზე რეალური დამნაშავე არ დაჯილა ისე როგორც უნდა დაჯილიყო. ჩემი მიზანი ეხა მე რატომაც ვიბრძვი, არდა იმისა რომ 20 ივნისზე ვისაუბრებ დღეს, რა თქმა უნდა, არის ის რომ არ განმეორდეს ისეთი რამ რაც მოხდა, თორემ უკვე გარდაცვალების შემთხვევა როდესაც გვაქვს პრაქტიკულად შეუძლებელია ხო ამის ეს რამენაირად ან მე დაზარალებული სტატუსი მეც არ მომანიჭეს, წარმოიდგინეთ, გარდაცვლილი ადამიანი და პირდაპირ სასამართლომ, პროკურატურამ პირდაპირ დამიწერეს ფურცელზე და მითხრეს რომ შენ არ ხარ დაზარალებული. აი წარმოუდგენელი რაღაცაა, რომ ეს თან იურისტს უთხრა, იმიტომ რომ ადამიანი გარდაცვლილია და შეუძლებელია რომ მე დაზარალებული სტატუსი არ მომცენ, შეიძლება არ გამოიკვეთოს ვინმე პირადი დაუშვათ მონაწილეობა ამ დანაშაულში, მაგრამ დანაშაული მომხდარია და ადამიანი არის გარდაცვლილი. ასე რომ ეს მანკიერი ტრადიცია გრძელდება. ხო, ამ შემთხვევაში, როდესაც
დანაშაული არსებობს, არ არსებობს, არ ვიცი ფასოდ გამისწორეთ თუ არასწორად ვამბობთ, იმიტომ რომ ხდება, როდესაც არსებობს დანაშაული, მაგრამ კონკრეტული დანაშაული არ არსებობს და დანაშაულის მსხვერპლიც არსებობს ხოლმე. კი, რა თქმა უნდა. თხევაში და ჩვენთან რაღაცნაირად ისე ეშინიათ, რომ ეს თემა ისე წამოწიონ, რომ მაინც და მაინც კონკრეტულ პირა ზოგადად ოჯახს მის საშუალება მაინც მისცენ, რომ უღიარონ ის ხერფლი. არა, ლაპარაკი იმაზე, ვინ გადადგა თუ ვის ციხეში დაეჭერენ, შეიძლება ესეთი გადაცდომები, გაუგებრობები დავარქვათ ახლა რაღაცა ეს მთელი ინსტანციების შედეგად თქვათ და რაღაცა გაუგებრობებით შეფუთული ზეწოლა ის ფაქტორი ყოფილიყო, მაგრამ აი როდესაც და ზუსტად პასუხისგებლობაც ხომ, ანუ მე წარმოიდგინეთ პასუხისგებლობას, ეს ადამიანები ამბობენ, რომ მე ვიღებ პასუხისგებლობას, ახლა ბატონი გახარია ძალიან ხშირად ამბობს ამას, რომ 20 ივნისზე მე ვიღებ პასუხისგებლობას, უთქვამს ეთერში ივნისის მოვლენებიდან ძალიან მალეც და ეხაც გამეორა, რომ იგივე რო განმეორდესო და მე რო ვიყო ხელისუფლებაში, იგივეს გავაკეთებდიო და ვიღებ პასუხისგებლობას, მაგრამ მე არაფერი იქჩერდებიან, არა გადავდგები მაგალითად თანამდებობიდან, ან შევიჩერებ უფლებამოსილებას. ხო არის რომ პასუხისგებლობის აღება ნიშნავს გარკვეულწილად რაღაცის შენი მხრიდან დათმობას, ან თანამდებობის დათმობას, ან რაღაცის დათმობას და ამათ მათ მანდაც არსებობს манипуляციურ ხერხი, მაგალითად კუბახიძემ ფორმალურად თანამდებობა კი დათმო, მაგრამ მისი გავლენა ხელისუფლების მერე გაიზარდა, ხო? და გახარია თქვა რომ მე ვიღებო პასუხისგებლობას და შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და საერთოდ ორ თვეში გახდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ეს ჩვენი ქართული ოცნების პასუხისგებლობის აღების რაღაცა ცალკე ფორმა არსებობს, რა და მეც პირადად მე მითხრა ადამიანმა ბატონმა ბატიაშვილმა, რომელიც განათლების მინისტრი იყო ჩვენი ამბის დროს და მითხრა, რომ დედაჩემის გარდაცვალებას ესეთი რამე თქვა, რომ ყველა მოქმედებაზეო იქ რაც განხორციელდაო, მე ვიღებო პასუხისგებლობასო და მერე რა ხდება, ანუ ადამიანის გარდაცვალებაზე და ყველა მოქმედებაზე, ყველა ბრძანებაზე, რამაც ეს გამოიწვია, თუ იღებ პასუხისგებლობას, მერე რასაკეთებ? არაფერს. დარჩა თანამდებობაზე, სანამ არ გაათავისუფლეს მიცემული ჩვენების გამო, რაზეც მე მაგ ძალიან დიდი ეჭვი. ამიტომ ზუსტად იგივეს აკეთებს ყველაფერში 20 ივნისთან მიმართებაში. ცდილობს რომ არ გვაღიაროს არც ერთი ადამიანი დაზარალებულად, რომ არ კონდეს ამ ადამიანებს წდომა საქმეზე, რომ არ ჩაერთოს დაზარალებული სტატუსით და არ მიაწოდოს დაუშვათ ის საპროცესო უფლებები არ კონდეს, რაც აქვს დაზარალებულს და მერე თავარი, ხომ? ხო შეიძლება რომ დაზარალებულად არცანი ფორმალურად საპროცესო სამართლის გამო, მაგრამ შენი ქვეყნის მოქალაქეა, რომელიც შეეწირა კონკრეტულ ქმედებებს. ის გადაცდომა იყოს, შეცდომა დავარქვათ, რაც გნებავ დავარქვათ, მაგრამ ხო შეეწირა ეს ადამიანი? ადამიანები თვალის გარეშე არიან და ბატონ კობალეთო დიანს ერთი წელი გადაუცილეს და მაკოგომურს თვეები რომ წაეყვანათ კლინიკაში, ხომ? წარმოუდგენელია რაღაცა პროცედურების გამო და ყველაფერთან ერთად, იურიდიულ დარღვევებთან და დანაშაულთან ერთად, უბრალოდ ადამიანობისგან არის დაცილი ეს ხელისუფლება, რაც ყველაზე მეტად სატკენია. მადლობა ბაჩანა. ახლა გიორგი კანდელაკს ჩართავ. გიორგი კანდელაკია ჩემს სტუმარი ევროპული საქართველოდან. გიორგი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის. გიორგი, მე მინდა კითხო ამ შემთხვევაში, როდესაც ვლაპარაკობთ აი დღევანდელ ხელისუფლებას, ხშირად აქვთ ხოლმე ასეთი პათოსი მათ წინამორბედებზე, რომ აი თქვათ, თუ კი რაღაცა დანაშაულთან იყო საქმე, ან ადამიანების დევნასთან, აი რა უფლებით თუ რა მორალით არიან ისინი კლავ პოლიტიკაში დარჩენილები და ასე შემდეგ, აი ეს პასაჟი ხშირად გექნება გაგებული და დღეს ამ შემთხვევაში ყავს ხელისუფლება, რომელსაც აი ასე, ახლა მაინც კიდე 21 საუკუნეა, 2019 წელი იყო და ძალიან ბევრი რამე ადამიანებმა გადაიღეს, ისე რომ სახელმწიფო პროპაგანდა ისეთი მძლავრი და ეფექტური ვერ გამოდგა საბოლოო ჯამში. სად არის პასუხისმგებლობა? სად დაინახეთ? დღეს კობახიძე აცხადებდა, რომ დღეს თუ გუში, რომ მე გადავდექიო და დანარჩენი წელი უკვე გახარიას ფაქტორზე გადაიტანა. არის თუ არა სახელმწიფო მაი ვინ არის დამნაშავე? სად არის დამნაშავე და სად არიან დაზარალებული? აი სამი კითხვა ჩემთვის არის ყველაზე მთავარი კითხვები საერთო ჯამში, რაც ამ დღეს მოხდა. დიახ, პირველ რიგში ერთია, რა თქმა უნდა, გავრილოვის ღამის საკითხი და მასზე პასუხისმგებლობა, მაგრამ მეორეა და რაც არ უნდა დაგვაუწყდეს არასდროს, თვითონ ამ ამ ღონისძიების ორგანიზების საკითხი. და ბატონი გავრილოვის ჩვენის ქვეყნის ტერიტორიაზე შემოშვების საკითხი. ქვე გახსოვთ რომ რამდენიმე დღით ადრე 20 ივნისამდე 17 ივნისს კერძოდ მე მქონდა პრესკონფერენცია
სადაც მოუწოდე მთავრობას, რომ არ შემოეშვათ გავრილოვი ქვეყნის ტერიტორიაზე, რადგან იგი, როგორც საჯარო თვარი ხელმისაწვდომი 92-93 წლებში, როცა აფხაზეთში განხორციელდა ეთნიკური წმენდა ქართველების, ხო, უკვე ბევრი დრო გავიდა ამის შემდეგ, თაობა გაიზარდა, ვისაც არ ახსოვს, რომ მე მახსოვს ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქის ახსოვს, რომ აფხაზეთში დადგა სისხლის მდინარეები. ასობით კი არა, ათასობით ჩვენი თანამოქალაქე დაიღუპა იქ. მაშინ ეს ბატონი იყო აფხაზეთში. ამას თვითონაც არ უარყოფს, ამბობს, რომ მე ჰუმანიტარული მისიით ვიყავიო. შემდეგ ისეთი ეგზოტიკური ეპიზოდებიც არის მის ბიოგრაფიაში, რომ მაგალითად სადამ ჰუსეინის მრჩეველი იყო. ხო, გასაგებია, იგი სპეცსამსახურებიდან არის სინამდვილეში. და ახლა არის ჩართული აქტიურად აი ამ ვითომ ეკლესიის გზით, აი ამ შხამის მთხევაში და ეს ვითომ მართლმადიდებლობის ასამბლეაც არის სინამდვილეში. რუსული პროექტი და რუსული სპეცსამსახურების და პროპაგანდის პლატფორმა, როგორადაც მას მაგალითად ახასიათებს ესტონეთის რესპუბლიკის უშრების სამსახური. და 20 ივნისს ამ დარბევს ერთი წუთი გვერდზე გადავდო დარბევა და ეს თვალების დათხრა. ერთი წუთი ცუ. 17 ივნისიდან 20 ივნისამდე სამი დღის განმავლობაში, ჯერ ერთი მანამდე არაფორმალურადაც უთხარი ჩვენ მთავრობას ამის შესახებ. სამი დღის განმავლობაში ერთი მეორის მიყოლებით ბატონი კობახიძე, ბატონი თალაკვაძე, სხვები აღარაფერს ამბობ ისეთ კაშკაშა ვარსკვლავებზე, როგორიც არის ბატონი ქუცნაშვილი მაგალითად. ბატონი ხუნდაძე, რომელიც ამ დელეგაციის წევრი იყო. გამოდიოდნენ და ჭკუას გვასწავლდნენ, რომ აი რა მნიშვნელოვანი ღონისძიება, რატო არ მნიშვნელოვანი, რატო უნდა ჩამოუშვათ ეს ხალხი ასე შემდეგ. ხო? ეს ხო ციდან არ ჩამოვარდნენ, რაც მთავარია, ეს ღონისძიება იყო უბრალოდ ერთ-ერთი, არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი გამოხატულება იმ პოლიტიკისა რუსეთთან მიმართებაში. თუმცა გიორგი ბოდიში ცოტათი ჩაგეჭრებით, ანუ მე ასე ვთქვა, ზოგჯერ მაქხოლმე ხერხი, რომ აი მე რაღაცა საწინააღმდეგო ლოგიკას მიიყვებ. ანუ თუ კი თქვა ხელისუფლებას თანაბარ ფლანგზე გამოაქვს, თქვა სიტყვაზე ის, რომ სიტყვაზე შეიძლება ჩამოვიდეს რუსეთის გუნდი და ეთამაშონ, შეიძლება ჩამოვიდეს რაღაცა რუსული ორგანიზაცია, მაგრამ ამ ლოგიკაში ვაინც ხო ვერ შედება მისთვის პატივის მიღება. ანუ აქ ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი ხელისუფლებას კონდა ის, რომ ეს არის რაღაცა საერთაშორისო ორგანიზაცია, სადაც ბევრი ქვეყნები შედის და ასე შემდეგ და ასე რაღაცა ერთ ქვეყანას ვერაული გვერდს და ასე შემდეგ და თქვათ მიუყვეთ ამ ლოგიკას, რომ ეს უნდა მომხდარიყო, რომ შეიძლება რაღაცა ზოგადი საჭიროება მოითხოს, თქვათ რაღაც საქართველოში რომ ჩატარდეს სოფლიო სავაჭრო პალატის რაღაცა ესეთი ოფიციალური ღონისძიება, რომლის წევრიც რუსეთიცა. აქ ლაპარაკია იმაზე, რა ლოგიკა არსებობს იმაში, რომ პატივი ეს ცემის ყველაზე მაღალი მწვერვალი ყოფილიყო რუსეთის დელეგაცია. აი ეს არის თემა, თქვათ უფრო მეტად ჩემი აზრით, ვიდრე თავად ის, რომ თქვათ შეიძლება გარდაუვალი იყო და უნდა ყოფილიყვნენ, თქვათ. საქმე იმაშია, რომ არისო გარდაუვალი. ამ კითხვას ერთი რომ თქვენ მართალი ხართ და იმ დოკუმენტებში, რომელსაც ხელს თვითონ კომახიძე აწერს, ესეთი ეგზოტიკური ისინიც არის, როგორც არის ფიანდაზის გაფენა და ავლაბარში მე შეგახსენებთ, რომ 19 ივნისს ღონისძიება, რომელიც უკრაინის ელჩმა პროტესტის ნიშნად დატოვა, იქ კონცერტიც იყო. გრუზინი ნამ იშო სტანცუით, ხომ გაგიგიათ, რომ ამობე ხოლმე აი რუსები. აი ამ შეხედულების მქონე რუსები. თორე რუსების საწინააღმდეგო მე არაფერი არ მაქვს და რუსული ენაც ჩემთვის ძალიან საინტერესოა და კულტურაც. ხო და ამ კითხვას საუკეთესო პასუხი გასა თვითონ ბატონმა გავრილოვმა, რომელმაც თქვა, რომ ორი წლის განმავლობაშიო კარები ჩამოიღესო ქართველებმა და გვეხოცებოდნენ, რომ ოღონდ აი საქართველოს აუცილებლად ჩვენთან უნდა ჩავატარო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ 92-93 წლის შემდეგ საქართველოსთან შეხება აღარ ქონია გავრილოს. შეგჭამისო, რომ თბილისში უნდა ჩავატაროთ. არანაირი ესეთი გადაწყვეტილება და არანაირი მსოფლიო შეთქმულება, რომ ეს ვითომ მართლმადიდებლობის და სინამდვილეში კი ამ შხამის რაღაც ყალბი შარლატანური ორგანიზაციის გონიზება უნდა გამართულიყო და დღესაც წევრი ამ ვითომ მართლმადიდებლობის ასამბლეა საქართველოს, რატოა დღეს კიდე ამის წევრი, ხო? აგერ ლიტვის სეიმში ერთი დეპუტატის მიმართ ლიტვის სეიმისა, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში, თბილისში გამოძიება დაიწყო და გავიდა ლიტვა საერთოდ ამ ორგანიზაციიდან. რა გვისაქმება ჩვენ ამ ორგანიზაციაში საერთოდ? ხო? ხოდა, ანუ არავინ არ ეხოცებოდა საქართველოს ამ ღონისძიების თბილისში გამართვას, პირიქით, საქართველოს ეხოცებოდა, როგორც ბატონი გავრილოვი ამბობს და ამ შემთხვევაში მე მისი სრულიად მჯერა, ორი წლის განმავლობაში ტვინი შემიჭამესო ქართველებმაო, რომ ეს მართლმადიდებლობის
ეს ასამბლეაო, ვითომ ასამბლეა გამართულიყო საქართველოსში. ხო, ესაა მნიშვნელოვანი. ანუ მათი პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში უბრალოდ ამ ყველაფერში ჯდებოდა თან აი ამ საეკლესიო თემებთან სინთეზი, იმიტომ რომ სხვა შორის ბატონი გავრილოვი მისი არაერთი ინტერვიუ არსებობს 2019 წლამდელი, კიდე წინა წლების ინტერვიუები არსებობს ბევრი. ჯერ ხო ეს ცალკე ანეკდოტია, რომ თან კომუნისტი და თან მართმადებელი, ხო? კომუნისტებმა არ ამოწყვიტეს მთელი სამღვდელოება საქართველოსიც, რა თქმა უნდა, ცოცხლად რომ ახავდნენ მღვდლებს ბავშვების მონათლისთვის და რა ვიცი, ამბროსი ხელაია და რამდენი მღვდელი დახურტეს და სიცოცხლეს გამოასალმეს, მაგრამ რუსეთშიც, ხო? რამდენი მღვდლები დახურტეს რუსეთში კომუნისტებმა. თან კომუნისტი, თან მართმადებელი, ეს ცალკე ანეკდოტია. რა ქვემას და აი რაღაც აბსურდის კასკადი არის რა ერთ სიტყვით. ხო და ასე რომ ეს პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში რა შეიცვალა ამის შემდეგ? ხო და ბატონ გავრილოვი ამბობს რომ საქართველოსიო ჩვენი სტრატეგია უნდა ავაგოთ სწორედ საეკლესიო საკითხების ირგვლივო. ეს უნდა იყოს ჩვენი გენერალური რუსეთის გენერალური ხაზიო. ამას ამბობს. ამნიშვნელოვანია ეს და ეს მოცემულობა არ შეცვლა ამის შემდეგ. უბრალოდ იმ კონკრეტულ მომენტში, როცა უკვე ხა გადავდივართ 20 ივნისზე, როცა აი ეს ღონისძიება აღმოჩნდა, რომ პლენარულ უცხოთა დარბაზში იმართებოდა, უკვე იქ მერე ისე მოხდა, რომ წუთებში იყო გადაწყვეტილება მისაღები და სამი ადამიანი ვიყავით სახეზე, მე ელენე ხოშტარია და სერგო რატიანი და გადაწყვეტეს, რომ ჩაგოშალა ეს სხდომა, შემდეგ შემოგვერთდნენ სხვებიც, სალომე სამადაშვილი მოვიდა, თინა ბოკუჩავა, ოთო კახიძე და ეს სხდომა ჩავშალეთ. მაგრამ რა იმაში რომ ჩატარებულიყო სასტუმროში ეს ღონისძიება ნაკლებად შეურაცხყოფელი იქნებოდა იმ ადამიანებისთვის, ვინც აფხაზეთში დაიღუპნენ და მათი ოჯახის წევრებისთვის ან დევნილებისთვის. ამით გავრილოვის როლი საქართველოს ისტორიაში შეიცვლებოდა თუ რა? ხო, ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე კიდევ თქვათ, აი ბოლოს და ბოლოს თქვათ რაღაცა ფაქტორებით ეს თქვათ ქართულოცნება მიიღო ასეთი დელეგაცია სხვებთან ერთად. შეიძლება თუ არა რიტორიკა დაეტვირთ, აი გამოცდილება თქვენ დიდი გაქვთ, ზოგადად სახელმწიფო სივრცეში ყოფი პარტიის წარმომადგენელიც იყავით, ხომ? შესაბამისად, ხო შეიძლება რიტორიკა დაეტვირთო, რაღაცა პარალელური ღონისძიება, მათ შორის არასაპროტესტო. ან თუნდაც საპროტესტოს ჩაუყარო სახელმწიფო საფუძველი, ანუ ასეთი რაღაცაიც ხომ მომხდარა, როდესაც რაღაცა პარალელური ღონისძიებები არსებობს, კონფერენცია შეიძლება იმ თემაზე პირიქით, ისეთი გაავსოს გარემო მოვლენები, რომ აი ამ ყველაფერს აყურებინოს მათ შორის და შიდა რიტორიკა ააგოს და ასე შემდეგ მათ შორის დიპლომატიურ და აკადემიურ დონეზე. ეს შესაძლებელი იყო თუ არა? ანუ მე არ ყოფილვარ ხელისუფლებაში, არც მართველი პარტიის წარმომადგენელი და აი თქვენ როგორც გამოცდილი ადამიანი გამიზიარეთ თქვენი აზრი. ამავე პასუხით ცოტა კომიკურია, მაგრამ ამაზე პასუხიც ბატონმა გავრილოვმა ნაწილობრივ გასცა, მე ვფიქრობ, როცა მათქვა, რომ როცა ქონდაო კომუნიკაცია, სხვა შორის, კაი მოსასმენია ეს ინტერვიუ მის. კი, მე მოსმენილი მაქვს, ხომ? კი, როცა მიდიოდა ესე იგი დისკუსიაო, რომ აი სად ჩატარდეს, როგორ ჩატარდეს და ღონეზების სცენარის გავდიოდითო, მე შევთავაზეო ქართულ მხარესო, რომ იქნებ თუ შეიძლება რომ რა სიტყვით სასტუმროში რომ ჩავატარო და მითხრესო რომ არა ბატონო სერგეი, როგორ გიგადრებათ აუცილებლად ყველაზე მაღალ დონეზე უნდა ჩავატაროთ პარლამენტის ხდომათა დარბაზში და მე მითხრესო რომ მოვძანით ბატონო, დავძანით ბოდიში მეცინება და მე ვიღაც გიჟები შემოვარდნენო იქ, ხო? ანუ სინამდვილეში ამ ყველაფრის ავტორი გავრილო კი არის საქართველოს ხელისუფლება, რომელსაც ეგონა რომ აი რაღაც თვითონ ეკლესიური საკითხების რაღაც ჟონგლიორობით და ასე რომ ვთქვათ აი სულეთ მახინჯი და სახიფათო პოპულიზმით, რომ თვითონ აი მართლმადიდებლობას ამოფარებული სინამდვილეში ამ რუსული პლატფორმის შემოგორებით ასე რომ ვთქვათ, რაღაც კიდე ერთნაბიჯს გადავდგავდნენ რუსეთთან მიმართებაში. იმიტომ რომ მე შეგახსენებთ, რომ თუ გავახსენებთ 2019 წლამდე პერიოდს, რაღაც ილუზია შეიქმნა, რომ რუსი ტურისტები მომრავლდნენ, არაფერი საწინააღმდეგო არ აქვს ხალხი რუსი ტურისტების, მაგრამ ქუთაის აეროპორტს არავითარებდნენ და იმ ტემპით არიზდებოდა ტურიზმი სხვა ქვეყნებიდან, ევროპიდან, რა ტემპითაც შეიძლებოდა გაზრდილიყო და შეიქმნა ილუზია, რომ აი ბევრგან გვესმოდა ეს რუსული მუსიკა და ეს რაღაც ქურდული სიმღერები და ასე შემდეგ, რომ აი მორჩა რა, ესე იგი ეს დამოკიდებულება რუსეთთან როგორც ქვეყანასთან მიმართებაში იყო რაღაც წინა ხელისუფლების ახირება და სინამდვილეში ქართული საზოგადოების განწყობა სხვა არის. ესეთი მითი გაჩნდა და მე ვფიქრობ 20 ივნისმა სულად არაუროზრუნად
და ძალიან ხმამაღლა წარმოაჩინა რომ ეს ასე არ არის რომ ეს განწყობა არის ხალხის განწყობა ჩვენში რომ არავინ არ დაიწყებს არა თუ 2008 წელს წინა ეპიზოდებსაც რომელსაც როდესაც ესე იგი საქართველოს რუსეთის ურთიერთობების წინა მნიშვნელოვან მოვლენებსაც როცა სულაც სხვა ხელისუფლებები იყვნენ ხო ქვეყნის სათავეში შევარდნაძის ხელისუფლება მაგალითად 92-93 წლებში და რა თქმა უნდა შევარდნაძის ხელისუფლებას ვერ დაანაშაულებთ იმაში რაც რუსეთმა გააკეთა ჩვენს ტერიტორიაზე ეთნიკური წმენდა მაგალითად ასაგებია 93 წელს ასე რომ მე ვფიქრობ რომ ეს საზოგადოების ნება ძალიან მტკიცედ გამოვლინდა მაგრამ ისევ და ისევ ხანდახან ძალიან აი ყოველთვის მინდა ხოლმე რომ ხაზი გაუსვა იმით რომ გარდა საკუთრივ 20 ივნისისა და 20 ივნისის დანაშაულებისა რომ გიორგი გახარია უკუნისამდე იქნება თვალების ხრასთან დაკავშირებული და ასოცირებული რაც არ უნდა გააკეთოს გასაგებია და პირადად დადგეს გიორგი გახარია გარდა ამის არანაკლებად მნიშვნელოვანია ამ ღონისძიების ინიცირება და ბატონო გავრილოვის ქვეყნის ტერიტორიაზე შემოშვება ძალიან დიდი მადლობა გიორგი კანდელაკი ხო ჩემი სტუმარი და მინდა თქვენ კითხოთ პირველ რიგში რაღაცეთ აი არ ვიცი ამდენას წურად ვაფასებ მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში სულ აი ეს ჩვენი რაღაცის პოლუსების ფაქტორი აი თუ კი თქვა 26 მაისთან და 7 ნოემბერთან ერთობაში თითქმის არსეოს ჩამოყალიბებული პოზიცია საზოგადოებრივი შეფასება 20 ივნისზე ეს მთლად ასე არ არის თუ კი წინა ხელისუფლების ძალადობასთან адекватური შეფასება არის და შეიძლება გადაჭარბებულიც კი ნეგატიური თვალსაზრისით. აი, დღევანდელ ხელისუფლებასთან არ არის ხალხ დინარაძემ თქვა რომ გახარიას განო ვერ შექმნითო ვანომერაბიშვილს. დახლებთ ასეთ, მე მგონი ზუსტად ეს ფრაზა თქვა, დახლებთ ასეთი და აი ხალხ პატარა სარეკლამო ჩაგვექნება და მოდით აი ამაზე მინდა კითხო თქვენი აზრი. რა მხრივ მოდუნდან იმის ნაცვლად რომ ჩვენ გავზარდოთ პრეტენზია და არსირაშია თუკი რომელიღაც ხელისუფლება ნუ 90-იანებში ხრედნენ პირდაპირ კლავდნენ მე რაღაცა ისიც იყო მე ძალადობების სხვადასხვა ფორმა იყო იმის ნაცვლად რომ ჩვენ გავზარდოთ თამასა ხელისუფლების მიმართ და თქვათ რომ რაც ქვია დაშავება რაც ქვია ძალადობა პირიქით მაქსიმალურად უნდა იყოს დაცული ადამიანი არა თუ სადღაც ადამიანის გარდაცვალება გამოიწვიოს სადღაც ადამიანის ფიზიკური ჯანმრთელობა შეელახოს ხომ ჩვენ ისევ თამასა საზოგადოებას დაწეული გვაქვს და რაღაცნაირად აი ამასაც კი სათანადოდ ვერ ვაფასებთ. პატარა სარეკლამო ჭრის შემდეგ კლავ გავაგზავნებ საუბარს ერაკლი ფავლენიშვილთან და ბაჩანაშენგელიასთან ერთად.